ახლა კი ევროპამ უნდა გაუღოს კარი ყველა ევროპულ სახელმწიფოს. ეს ევროკომისიის პრეზიდენტის სიტყვებია. ისტორიული დებატები ევროპარლამენტში, ისტორიული ევროკავშირის სამიტამდე ერთი დღით ადრე. დეპუტატები მსჯელობენ სამი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესაძლებლობაზე და ევროკომისიის მიერ მომზადებულ რეკომენდაციებზე. რეზოლუციას ხვალ მიიღებენ. ქეთევან ქარდავა გვერდება ბრიუსელიდან. მოგესალმებით ლევან ქეთი, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ერთსაათიანი დებატები უკრაინაზე, მოლდოვაზე და საქართველოზე. ჩვენ ამ პერიოდში მოვისმინეთ ძალიან ბევრი მხარდამჭერი განცხადება ტრიოს სახელმწიფოების მიმართ და მათქვეს, რომ ასოცირებული ტრიო არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ამ ორგანიზაციისთვის. მათ არც ერთს არ დაუყენებია ეჭქვეშ ჩვენი ევროპული მომავალი და ჩვენი ევროკავშირში მომავალი გაწევრიანება. მაგრამ ამავე დროს, როდესაც ხვალ და ზეგ მისაღებ გადაწყვეტილებებზე საუბრობდნენ, ისინი მიესალმნენ ევროკომისიის რეკომენდაციებს. ძალიან ბევრმა თქვა, რომ ეს ფორმულა არის მისაღები, რომ ახლა მიანიჭონ უკრაინას და მოლდოვას და დეკემბერში რეფორმების შეფასების შემდეგ საქართველოს. თუმცა იყვნენ ისეთი დეპუტატებიც, რომლებმაც მკაფიოდ გააჟღერეს საკუთარი პოზიცია, რომ აუცილებელია, რომ ეს სამი ქვეყანა ერთად წავიდეს წინ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე და მათ ერთდროულად მიენიჭოთ კანდიდატის სტატუსი და შემდეგ უკვე დამსახურებაზე იქნება დამოკიდებული, თუ როგორ გაგრძელდეს მათი შემდგომი პროგრესი. ყველა მისაუბრა იმ ისტორიულ გადაწყვეტილებაზე, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებმა უნდა მიიღონ და რეფორმებზე, რომელიც აქვს ყველას გასატარებელი. მათ შორის თქვეს, რომ რეფორმირება არის საჭირო ევროკავშირისაც, ვინაიდან ამ სამ ქვეყანასთან ერთად იქნება ეს ორგანიზაცია უფრო ძლიერი და უფრო გავლენიანი. მიხელ სააკაშვილი და ნიკა გვარამია პოლიტპატიმრებად მოიხსენია რასა იუკნევიჩიანემ ევროპარლამენტარმა გამოსვლის დროს მათი გათავისუფლება მოითხოვა. ევროპამ უნდა გაუღოს კარი ყველა ევროპულ ქვეყანას. ცვლილებების ნიავი უბერავს ჩვენს კონტინენტზე და უკრაინა, მოლდოვა და საქართველო საკუთარი აპლიკაციებით ამბობენ, რომ მათ სურთ ცვლილება, მათ სურთ მეტი დემოკრატია, მეტი თავისუფლება, რეფორმები. ისინი გვეუბნებიან ჩვენ, რომ მათ სურთ ევროპა. ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა მათ მიმართ და ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის მიმართაც, რათა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. საქართველო იზიარებს იგივე მისწრაფებას და პოტენციალს, რასაც უკრაინა და მოლდოვა. მათ აპლიკაციას აქვს სიძლიერე, განსაკუთრებით ბაზარზე ორიენტირებული ეკონომიკა, ძლიერი კერძო სექტორი. იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს ახლა საქართველოსთვის საჭიროა პოლიტიკურად გაერთიანდეს და გამოკვეთოს მკაფიო გზა სტრუქტურული რეფორმებისკენ და ევროკავშირისკენ. გზა, რომელიც გულისხმობს კონკრეტულ რეფორმებს, აერთიანებს სამოქალაქო სექტორს. ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ საქართველოზე გაგვეცა რეკომენდაცია. მიანიჭოს ქვეყანას ევროპული პერსპექტივა და დავუბრუნდეთ რეფორმების ანალიზ, ვიდრე ქვეყანას მივანიჭებთ კანდიდატის სტატუსს. რამდენად შორს და რამდენად სწრაფად წავლენ წინ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო, ეს არის პირველ რიგში მათ ქმედებებზე დამოკიდებული და მათ მიერ მიღწეულ პროგრესზე. ეს მათზეა დამოკიდებული, რადგან პროცესი არის დამსახურებაზე დაფუძნებული. მაგრამ როგორ ვუპასუხებთ მათ? ეს ჩვენზეა დამოკიდებული. შემდეგი თავი ჩვენი ისტორიის ახლა იწერება. ეს არის ევროპის მომენტი და ჩვენ ამ მომენტს გამოვიყენებთ. უკრაინა იბრძვის ქვეყნის და ჩვენს დასაცავად პუტინისაგან. მოლდოვა მძიმე ეკონომიკურ ზეწოლას უმკლავდება ომის გამო და ათასობით უკრაინელი ლტოლვილი ჰყავს. საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელიც დასაჯა რუსეთმა ლეგიტიმური სურვილის გამო გახდეს ევროპელი. ევროპის კონტინენტის მომავალი უნდა დაეფუძნოს ან ევროპულ ღირებულებებს, ან პუტინის წესებს. ახლა დროა ევროპამ აიღოს ხელმძღვანელობა, აჩვენოს სიძლიერე და გეოპოლიტიკური სანდოობა. მე მოვუწოდებ ყველა ევროპელ ლიდერს, აიღონ პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ხელი შეუწყონ ისეთ ევროპას, სადაც დასავლეთ ბალკანეთს, უკრაინას, მოლდოვასა და საქართველოს ექნებათ თავისი ადგილი. ამ კონფლიქტის დაწყებისთანავე ჩვენ გამოვხატეთ მოსაზრება, რომ უკრაინა არის ევროპული ოჯახის ნაწილი. მინდა მივესალმო უკრაინის მთავრობის ძალისხმევას. ამ ძალიან ტრაგიკულ და დრამატულ სიტუაციაში მათ წარმოადგინეს ყველა საჭირო ინფორმაცია. ასევე გააკეთეს კოლეგებმა მოლდოვიდან და საქართველოდან. მჯერა და ვიმედოვნებ, ჩვენ შევძლებთ შეთანხმების მიღწევას კონსენსუსის საფუძველზე ევროპული საბჭოს ამ შეხვედრაზე, რა
კანდიდატთა გავაგზავნოთ სიგნალი რომელსაც ასე ელოდებიან რაც არის კანდიდატის სტატუსის მინიჭება და ეს არ უნდა აგვერიოს დაუყოვნებლივ წევრობასთან ჩვენ უნდა ვიყოთ სწრაფები თუმცა მომთხოვნები ფიქრობ ეს არის ყველაზე ფართო მოსაზრება საბჭოს წევრებს შორის საქართველომ გამოხატა ევროპული პერსპექტივის კაფიო სურვილი ჩვენ უსაფრთხოდ ვიცხოვრებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ჩვენი უახლოესი სამეზობლო იქნება გარშემორტყმული სტაბილური მეზობლებით. ზუსტად ამის გამო ევროკავშირის მოქალაქეების ფუნდამენტური ინტერესშია არ რომ უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს მივცეთ ევროპული პერსპექტივა. ჩვენ ახლა ვხედავთ როგორ იცავენ უკრაინელები ევროპულ ღირებულებებს, იბრძვიან დემოკრატიისთვის და საკუთარ მომავალს ხელში იარაღით იცავენ. ჩვენ ვხედავთ როგორ გაუღეს მოლდოვაში უკრაინელებმა საკუთარი სახლები უკრაინელ ტოლვილებს. მადლობა რეკომენდაციებისთვის რომლის თანახმადაც უკრაინას და მოლდოვას უნდა მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი და საქართველოს ევროპული პერსპექტივა. ომია ევროპაში და ახლა სწორი გზავნილია კანდიდატის სტატუსის მიენიჭება უკრაინისთვის, მოლდოვასთვის და საქართველოსთვის. ძალიან კაფია უნდა ვიყოთ კომუნიკაციაში ამ ძალის ხმებისთვის. ევროპული საბჭოსთვის გადამწყვეტი მომენტია თქვას. დიახ, მოდით ევროპის გაფართოება შესაძლებელი იყოს. ევროპულმა საბჭომ ხვალ უნდა გაგზავნოს ძალიან კაფიო სიგნალი და განაცხადოს, რომ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო მზადარიან გახდნენ ევროკავშირის წევრები, რადგან ევროკავშირში გაწევრიანებით არ მოექცევიან პუტინის გავლენის სფეროში. ჩვენ ყველა უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ უკრაინელები იბრძვიან ჩვენი თავისუფლებისა და სუვერენიტეტისათვის. მათ უნდა მოისმინონ ჩვენგან ძალიან კაფიო და მარტივი გზავნილი, რომ ჩვენ მათ მიმართ სოლიდარობას ვგრძნობთ და მხარს ვუჭერთ სამხედრო და ეკონომიკური კუთხით, რადგან სასწორზე ჩვენი მომავალია. ორ შაბათს თანამედროვე საქართველოს ისტორიაში უდიდესი დემონსტრაციით ხალხმა გამოგვიგზავნა სიგნალი, რომ მათ გადაწყვეტილი აქვთ გაყვნენ ევროპულ გზას. მე ვამბობ მკაფიოდ, ქართველებო, ჩვენ თქვენთან ვართ. სამწუხაროდ ისე ჩანს, რომ საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რომ საქართველო არ იყოს ევროკომისიისთვის რეკომენდაციებისთვის შესაფერისი. მე მოვუწოდე ყველა ქართველ პოლიტიკოსს, ორივეს, მართველ ელიტას და ოპოზიციას, იპოვონ ძალა ძლიერი ევროპული დღის წესრიგისთვის. თქვენ შესანიშნავი ხალხი ამას იმსახურებთ. დაპატიმრებული ყოფილი პრეზიდენტის და ოპოზიციური მედიის მფლობელის გათავისუფლება იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროპული ცხოვრების გზისკენ. დებატები დასრულებულია, რეზოლუციას კენჩს უყრიან ევროპარლამენტში ხვალ დილით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და ეს დებატებიდანაც გამოჩნდა. სავარაუდოდ ფორმულირება არ შეიცვლება და დარჩება ისევე, როგორც არის ევროკომისიის რეკომენდაციებში. დანარჩენი გადაწყვეტილება უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებმა უნდა მიიღონ. დღეს ევროპარლამენტარებს, როდესაც ვესაუბრებოდით პერსპექტივაზე, მათ თქვეს, რომ ამ წუთის მონაცემებით 100%-ით უკრაინაზეც კი არ არის გადაწყვეტილი კანდიდატის სტატუსის მინიჭება და ყველაფერს მომავალი ორი დღე გადაწყვეტს. იყო დებატების დროს მაგალითად ასეთი გამოსვლაც, დეპუტატმა თქვა, რომ შოკოში ჩაგვაგდო ყველა ომა, მაგრამ ამ ემოციებს არ უნდა აუყვეთ და სიგიჟამდე არ უნდა მივიდეთ. უკრაინა არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა. ხვალ იქნება დილით კენჭისყრა, დღის 3 საათზე დაიწყება უკვე სამიტი. დღის წესრიგში პირველი საკითხი არის უკრაინა, მოლდოვა, საქართველო კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ხვალ გასცემს ჩვენს ევროპულ ასპირაციებს პასუხს ევროკავშირი. ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა ქეთევან ქარდავა.